შეიძლება ითქვას დამოუკიდებლობის თუ სუვერენიტეტის აღმართა ყველაზე მხნედ ალიევმა და განაცხადა, რომ სერიოზული განაცხადი გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ ის არ დაუშვებს რუსეთის მხრიდან ისეთ მოპყრობას, როგორიც რუსეთს ჩვევია ხოლმე ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების მიმართ, რომელიც რეალურად არ აღიარებს მათ არსებობას, მათ სუვერენიტეტს და მიაჩნია ისევ, რომ ესენი უნდა იყვნენ დაახლოებით ისე, როგორც იყო საბჭოთა პერიოდში, როდესაც ერთი თითის ერთი გატკაცუნება საკმარისი იყო იმისთვის, რათა ამ თუ იმ მოკავშირე ბრჭყალებში რესპუბლიკის ხელმძღვანელობას ემოქმედა მოსკოვის ნების შესაბამისად. და ეს გამოვლინდა სხვადასხვა ქმედებებში. პირველი ეს იყო, გახსოვთ ყველას,